უნდა გადადგნენ ძალოვანი მინისტრები, უნდა აგოს პასუხი პრეზიდენტმა, უნდა მოუხადოს ბოდიში დაზარალებულებს და შეურაცხყოფილებს და უნდა გაანთავისუფლონ ყველა ეს უკანონო დაკავებულები, ის ბიჭები, ვინც მშვიდობიან აქციას ატარებდნენ და მათ ეს კონსტიტუციით გარანტირებული ჰქონდა. დილოს კოლექტივი არის ჩვენი რევოლუციური რაზმი, კაი გაგებით, მშვიდობიანი გაგებით. უნდა მოვითხოვოთ პრეზიდენტის პოსტის სამუდამო გაუქმება. აღარ გვინდა ჩვენ ავამტყოფი პრეზიდენტები. შავა გაუმარჯოს. Вообще, რასაკეთებს თქვენ გაგიჟდით? რა არის? სერიოზულად გეუბნები ახლა ერთ რაღაცას თორსა ღია ტექსტის გელაპარაკები. ძალიან სულ რაღაცას გიმზადებენ, რო იცოდეთ. მაგას მე ჯერ ვერ დაუკავშირდი და უკავშირდები და შენს უცხარი ჩემ მაგივრად. ძალიან სულ რაღაცას გიმზადებენ, სერიოზული ინფორმაცია მაქვს. ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცა. ცოტნე გამსახურდია. ბრალდებული სახით პასუხისგებაში იგი მიეცა ჯაშუშობისთვის და ასევე შეთქმულებისთვის საქართველოს სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად. იგივე მუხლების საფუძველზე ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცა შალვა ნათელაშვილი. აი საიდანღაც მოგვაწვდა ხმა რომელიღაც სარდაფიდან სადაც ჩამძვრალია და იმალება ხალხის ბელადმა შალვა ნათელაშვილი. და იძახის რომ ამომიშვით სარდაფიდან არ დამიჭირეთ. მინდა უთხრა ამოვიდეს არ დავიჭირეთ.